ჩვენ უნდა მივიტანოთ მესიჯი, რომ ქაოსის მომტანი ივანიშვილია. რეალურად, მოდი ვთქვათ, მშვიდობა ხო დაპირდა ამ ქვეყანას. სად არის მშვიდობა? მშვიდობა ქუჩაში რა ხდება? ქაოსი მოიტანა. სანამ ივანიშვილს არ გაუშვებთ, ქაოსი არ დამთავრდება ამ ქვეყანაში. და ეს არის ჩვენი მესიჯი ყველგან, არ არის. გავაჯინეთ ის, რომ ივანიშვილი ტოლფასი, აი ხო წერია ეხლა რომ ვინ არის კრიზისზე პასუხისმგებელი, ქართული ოცნება, ხო? და რა არის კრიზისიდან გამოსავალი ივანიშვილის მოშორება და დამშვიდდებით, მერე ვიკამათებთ, კაცო, ვიმსჯელებთ, გადასახადი რამდენი უნდა იყოს, რა პოლიტიკები უნდა გვქონდეს განათლებაში თუ ჯანდაცვაში, მაგამდე ვერ მივდივართ და რატო ვერ მივდივართ და რატო ვერ მივდივართ? იმიტომ რომ აი აქაც სადა აქვს ერთიანობას მნიშვნელობა. ჩვენ ვერ შევძლებთ ცალ-ცალკე მძლავრი პარტიების აშენებას, სადაც დემოკრატიული ფუნდამენტი არ არსებობს ქვეყანაში. დღეს ჩვენ დემოკრატიული ფუნდამენტი აღარ გვაქვს, არჩევნები არ არსებობს, მოხვდით? კაცმა.